მოვედი ისე, მოვედი. ესე იგი, YouTube-ისგან მომივიდა მოლოცვა. აა მომიროცა რომ თქვენ ყავთ უკვე 10000 გამომწერიო და ძალიან გამეხარდა, რაღაცნაირად განსაკუთრებით მიხარია ხოლმე YouTube-ში რომ მომდის წერილები და თან მიროცვის წერილი რომ მომივიდა, მოკლედ კარგ ხასიათზე დავდექი. ეხლა რას ვაკეთებ ჩემ სამგარეულოში? გოგოებო, მე დავამა ჩემა უკვე ყავა მიიქვით, თილით ერთად დავლიეთ. ბავშვები ადგნენ ინტერნეტის ბიჭები არიან მოსულები, ინტერნეტი შემოყავთ. თუ უკვე ესეთი ამბები ხდება ჩემს კენა. ნიკას მოწვალ იმას, რა ქვია, ფილეს. Nice. ამას უბრუნდებით მათეს. დედა. რა? ულაბაში 80 პეპელა. პეპელა. მათე იძახის პეპელა ვარ. მოდი პეპელა. ცისაფარი. კიჭელი უნდა გავრეცხო. მოდი პეპელა. აჭიკი. გამარჯობა, მეგობრებო. აჭიკი. მე ცოტაც უნდა და მოსა. კი. მოიჩა. შენი ეკლი კონ ზადარი დედი. ეს ცოტა. ის შესაძლებელი ყოველთვის ნალექიანი ყავა მიყვარდა და მიყვარს. მოვედი ისე. მოვედი გოგოებო. ძალიან დიდი სახლია. ძალიან დიდი სახლია და საქმე არის ძალიან ბევრი. მაგრამ ნენელა ესე ვაკეთებ ჩემ საქმეს და რაღაცნაირად აუდივარ წნარად შვიდეთ. ვაკეთებ საქმეს. დავალაგე ხა ყველაფერი გარეთ. ეზოც მივალაგ, მოვალაგე. აქ მაგ ჭარხალი და კატოფილი. და უნდა მომხარშო და სალათი უნდა გავაკეთო. ეს დედა ჩემი ცისაფარია და გავიკეთე ჯერჯერობით, ხა არა მაქვს მეტი, რა ვიცი, ვილიშიც ხონახეთ ვერ მოვახერხე. მოგავსულიყავი და მეტი და ანუ
ვიყიდი რამის ცოტა ისეც ჩემი გემოვნებითაც, მაგრამ ესეც არ არის ცუდი, იმიტომ გავიკეთე რომ მომწონს. მომეწონა რა, მაგიტომ გავიკეთე. ხო, წავალი გავიოთ. მათი აქ არის რა, მინდა რომ წავიდეთ და გავიმართოთ საქმეები და ერთად უნდა წავიდეთ. ცივი სიხარული, ხა წავიდეთ ერთად გადავიღო როგორ დარბის ველოსიპედით. მანამ ეს მოიხარშება. არ მახსოვს გოგოებო ეს გზა გადავიდე თუ არა, ნახეთ მოხრეშეს. ეხლა ორი დღის წინ. მე მგონი არ მიჩვენებია. ეხლა გააკეთეს. ტოვიდა დედასი. დედასი ყვარული. გადავყრინა გავს და მერე რა თქვი? ძაღლი? არა უშავს მერე რა. მერე რა, ნუ გეშინია. ნიკა ვარჯიშზია წასული. ხო და ველოდები ახლა მოვლენ, გია და ნიკა. არა უშავს, ნუ გეშინია დედი. ძაღლი რა. ჭკვიანი ძაღლია, არა უშავს. რა არის დედიკო? იქეთ ძროხები მათე, ნახე. აბა სად არის ძაღლი? აბა? ო. არა, ეგ ძაღლია, საჭმეს რო ვაჭმევთ ხოლმე ბიჭო. საჭმეს რო ვაჭმევთ ხოლმე ეგ ძაღლია. ჩვენ რო ვაჭმევთ? დამოთ. ბლინების გამოცხობაც მინდა და ახო თავად დღეს თუ თვის ნახევარი იქნება ახლა. ძალიან მიყვარს საქაურობა. საქმე მეტია, რა თქმა უნდა, ახლა ვიდრე ქალაქში. მაგრამ რაღაცნაირად სიყვარული ამ ყველაფრისა ისე მაკეთებინებს ამ საქმეს, რომ თითქოს არ ვიგლები რა. დაბალოდები ერთხელ ჩამოვწუდე. მიდი. მიდი აქვა. ბიჭო, ეს ძაღლი რო ვაჭმევთ ხოლმე ისე. კაი. მეთქი გეშინია. რო გამოგვას? არა. მედი წადი, არა, არ არსებობს მათე წადი დედიკო. არ არსებობს, წადი, აი გაუვარე. წადი, წადი. არა მეთქი, კაცო. საჭმეს ვაჭმევთ და როგორ უნდა დაკეფოს მაგა? გვიჩნობს. ახლა აქ დავჭდები ცოტა ხანი და დავუსვენებ. ფენიურად. დიადანიკა მოვიდნე. გრინები მინდა რომ გამოვაცხო. ორი კვერცხით, ანუ ოთხი კვერცხით არ მინდა, იმიტომ რომ ბევრი არ მინდა. ცოტა უნდა გავაკეთო. ორი კვერცხი, ერთი ჭიქა მაწონი, ახლა ესეც უკვე მოიხარშა. აქ მაწონის მაწონი.
მოვაგდი ეხლა. მოაყვირებ რა. ნიკა, ნიკა, ნიკა. ორი კვერცხი და ერთი ჭიქა მაწვანი. შაქარი არ ვიცი. საერთოდ დავამატო თუ არა, მაგრამ შეჭამეს უფოქლეს. სოდა. Ну что, всё, что-то. Сода, что-то. Нахревай кос. Так, активируй. ცოტა უნდა დავამატო შაქარი, იმიტომ რომ შეჭამე. თორე ჩემთვის რომ მინდოდეს საერთოდ დავამატებდი. ეს. ანუ ფაქარიც ძალიან ცოტა აქვს. რომ ამა ჩემსაც ვაჭამოთ 1-2 ცალი. შაქრით არ შეიძლება შაქრიანი. აი ესეთი ზეთი ვიყიდე. მე მგონი რომ ყველაზე კარგია. არახთ როგორები გამომივა. სკელი არ გავაკეთე ცომი. მე ძალიან ისეთი გამოდის ხო მე პულივით. მოიშენე მათე ხო. Thank you.
ეს ხამას რო დავაფარო. салати. Будем делеси გამოვიდა. გამოიყურება. ფისა შემოგვეჩვია ეს. მათი აჭმეს. არ გაიქცეო, მათი აჭმეს ყოველდღე პულს გამოაგდა. ჩემზეა შეჩვეული. შენზეა შეჩვეული. მოიცა ხელი არ მოკიდო, აცილი არ არის მათე. გამოდიდეთ. გამოდი, არ ვიცი. ფეხის ტკივათან. ფეხი ერთის. და გვეცოდება ძალიან. აი, მოდი, ისი ჩამოიყვან, აი გაჩვენ. ისი ჩამოიყვან. საერთოდ არ მიდის, აი ერთი ცრევა. აი, აქ, აა, სპეციალურად დაულაგე ესენიო ჩამოსულიყო? ხო, ვერ ჩამოდიო. 9-საც ერა ხარ. ვერ ჩამოდიოდა. ისით როგორ ეცოდება, ძალიან ეცოდება. ხმელი პური წაუღემეთქი რა, ხმელი პურებიც მაქვს და არაო, და ახალი პური მოუტე ხა, ხმელ პურს არ აჭამსო, მომპარა ახალი პური და გამოუტანა და ახალი პური აჭამა. ხო, ანუ ჩუმად რატო გამოაქცუნე, რატო არ მითხარი? რატო არ მითხარი? რატო არ მითხარი? ნუ არას მეტყოდი. გეტყოდი რომ ხმელი წაუღემეთქი, ხმესაც შეჭამს მათე. ხმელს არ ჭამს და შეიძლება თუ რაღაცა მოუ. რა მოუ? არ შეიძლება ხმელი. ეცოდება გონია რომ ხმელი პურით რამე მოუვაცული. ჯიმიში კარული უნდა ვიბანაოთ ხა წავითით. ვერანა. გაი ხო, ცოტა ხარ. საყვარელი. ნი, საყვარელია ხო, ესე მოგვეჩვია. წავედი ახლა. ყოველდღე თუ ვაჭმევთ, მოფერება შეიძლება მაგრამ. ო. თავშით მოვით. საყვარელი. თქვენ აგდას მე კიდევ ვაფერებ. და გემშვიდობებით ყველას, ჩემო სიხარულებო, მათე. ხელი და გვიქნია და გემშვიდობებიო, სიყვარულო. ხვალამდე. ფიშო. რა დავარქვათ მათე? რა დავარქვათ ყოველდღე მომდა. შემოგვიქვია. ხო, ეტყობა ყველა აგდებს და ჩვენ რო ვაჭამთ. რამე დავარქვათ? ფიშო. რა დავარქვათ თქვენ? მიუფსფსფს. დედაები აქვს მათე კუდზე რაღაცები. საწყალია. ხო, მოვლელია ძალიან მოვლელი. დედა. დედა. არ დავბანე საწყალი. აი ფეხში ხედე. ფეხის ტკივა გაუშვი დედი, ანუ არ ჩამოხაჭნოს მეშინია. თორე მე რე აცრები გინდა? გითხრა. მაგის მეშინია რა. იმაში ხედე. მოურჩა. კაი წავთ. კაი მე რამეს მოვიფიქრებ და დავარქვა. კაი რამე მოვიფიქროთ. ისე საყვარელია ბეწვის უბზინას, ლამაზი არის. გოგოა თუ ბიჭი არ ვიცი ახლა ეგ არის. მოდი ბიჭი იყოს. ბიჭი იყოსო, კაი. ბიჭი იყოს. თუ შენ ეგრე გინდა ბიჭი იყოს. მაინც არ ვიცი გოგოა თუ ბიჭი. ჩინი ბიჭი ვინალი ლობა. ერთ სამი ბიჭი სპერებშია. აი ხო რა ფერი მიდგა გასა. წავედი, წავედი, გავთიცი. რა? ბიჭი სპერებშია და. კაი. კაი, მე დავარქვა. შენ რა თქვა? ისმე წავიხო.